ვიცი დაიჯერებთ თუ გეტყვით რომ ახლა გავასწორე საწოლი და ახლა არის 6 საათია 19 წუთი. ახლა კიდევ ევას კურტკას საკითხზე. ყველაფერი ყირამალა იყო. ხოლმე დავიბანოთ თავი. აქამდე ჩამოვხსენი და ჩამოვხსენი ის. სად ვიყავი აქამდე თუ მკითხავთ? გეტყვით რომ მაგის ერთი ადგილი არ მქონდა უსიშილა ჩასშუ. ეს ნახეთ ყველობა. ხაია. Salmontos. Şimdi Tansa parlayacağım. Da akat. Salmontos tarakavaket. Direkt gavaket. Sen algamutari autari autari algamutari amaga. Ben kontansa parlayacağım. ეს არის გადავწყვიტე შევინახო. აი ხარახულის წირო იქნება საერთოდ ესენი რა უხრობად მინდა. დაიცი რაში გამოგadzება. მეუბნება ჩემი ხარახულის ტიცავი. შეინახე ამას რა ადგილი აქვს და ასევე უნდა ყველაფერზე. და ჯამში მიაქვს ადგილი. როგორ ხართ, როგორ გსწავლებით ახლა დავადგი ბრინჯი, წიწიბულად მაგ მოხარშულ დღეს აფერე გამიკეთებია. 2 ღვაწლით 1 ღვაწლი კიდეა და შენი ზუსტად არ მახსოვს. ამაზე ჩავიდა მზე. 2 ღვაწლი კიდე მაქვს დარჩენილი. წიწიბურა არის, ყველი არის, კერცხი არ არის. ეხლა ვაკეთებ ბრინჯს, რომ ვისაც ენდომება ტკბილი ჭამოს, ვისაც ენდობა როგორც უნდა ისეთი ჭამოს მოკლედ. დღეს ესეთი არაფრის კეთების დღე მქონდა და არაფრის თავი აი სახილად ცუდად დეპრესიულად ვქონდი თავს უბრალოდ აი კატასტროფულად. მინდა ახლა უპასუხო ერთ კომენტარს, თორე ვიცი რომ მე დამავიწყდება. ხო და ამიტომ ახლა მინდა რომ წავიკითხო. თამუნა, აბა რა იყიდე ახლავე მანქანაზე რა თქმა უნდა. რამდენ ბევრად უფრო საინტერესო ვლოგს შემოგთავაზებ. ნახვევით მოიმატებს და შემოსავალიც. ნახვები და შემოსავალი როგორ არის ხომ იცი? დამოკიდებული მანქანაზე და სხვა არაფერზე არ არის, აი დამოკიდებული ჩემზე, ჩემს სულზე და გულზე. ანუ რეალურად როცა მე კარგად ვარ, მე ვარ სულით და გულით ამონაცემით კრეატორი, ანუ მე მიყვარს ეს, მე ეს მობედნიერებს. ანუ ჩემია პირველი დღიდან მიუხედავად იმისა, რაც ცუდად გრძნობდი თავს, მე თვითონ როგორც ცუდად ვიყავი, როგორ დეპრესიულად ვიყავი, როცა დავიწყე ვლოგების გადაღება, მიუხედავად მაგისა, ანუ მე ანუ ყოველთვის სიხარულს და სიამოვნებას მაინჭებდა არხი, ვლოგი, თვითონ პროცესი, გადაღება, ადამიანები, ადამიანებთან ურთიერთობა, უკავშირი, ვისწავლე უმიზნობოროტებასთან გამკლავებაც და რა ვიცი, ძალიან ჩემია ეს ყველაფერი, ძალიან მიყვარს და მე არასოდეს არ ვაკეთებ რაღაცას კონტენტისთვის. ანუ ნახეთ როგორ არის თუ ეს რაღაცა მინდა და ახლა ამის დროა, რატო არა კი? ოღონდ ეს ანუ ნახეთ ესე ვთქვათ მე იმიტომ კი არ ვცხოვრობ, რომ გადავიღო. მე ვიღებ იმას, რასაც ვცხოვრობ. ანუ ეს ყველაფერი გულწრფელია, არა მარტო ის მე
რა გავიფიქრე და რა ვთქვი, არამედ ისიც თუ რა გავაკეთე და ჩემი ფიქრი, ჩემი აზრი და ჩემი ქმედება არის ნამდვილი ყველა და არა ერთი სხვა, მეორე სხვა და მესამე სხვა. იმიტომ რომ მე არ შემიძლია მასე, იმიტომ რომ მასე მე არ ვარ და მე ჩემი თავი არ ვარ და ჩემ თავს მე ვერც არხისთვის, ვერც ვერაფრისთვის და ვერც ვერავისთვის ვერ დავკარგავ და არ დავკარგავ. აქედან გამომდინარე, ეს უკვე საკმაოდ დიდი გოგო ვარ და ეს უკვე მაქვს ძალიან მკაფიოდ გადაწყვეტილი და ეს უკვე გადაწყვეტილი კი არ მაქვს, აი ვიცი რომ ეს ასე, ანუ მე ვარ და მე ვიღებ ჩემს ცხოვრებას ისეც როგორც ანუ მე მანქანას იმის არასდროს არ ვიყიდი რომ კარგი კონტენტი გადავიღო და შემოსავალი მეტი მქონდეს. მანქანას იმიტომ ვიყიდი რომ როცა და თუ მანქანა მენდომება, ანუ აქამდე საერთოდ არ მინდოდა, ეხლა ძალიან მომინდა, ხო? ანუ მაგიტომ, მხოლოდ და მხოლოდ მაგიტომ. რა თქმა უნდა, ცხადია რომ ამას მოყვება ისიც რომ მე ანუ კონტენტის შეცვლაც ცხადია რომ მოყვება ამას, ну, ცირედით რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისევ და ისევ ვიტყვი რომ თავარი არის ჩემი თავარი ვარ მე, თავარი არის ჩემი სული და გული, იმიტომ რომ შეიძლება მანქანას გქონდეს სასახლის მილიონებით, მაგრამ მაინც ვერაფერს ვერ აკეთებდე, ხო? იმიტომ რომ ეს არის შინაგანი მდგომარეობა, პირველ რიგში, ეს არის ხელოვნება, ეს არის შინაგანი მდგომარეობა, ეს არის სული და გული. და მე ეს მიყვარს, ანუ მე არ შემიძლია ჩემი დღე თქვენთან გაზიარების გარეშე. მაშინაც, როცა ძალიან ცუდად ვარ და როცა ამას არ ვაკეთებ, მე ეს მატლია, რომ ამას არ ვაკეთებ. ანუ ცუდად მხდის, ამის არ გაკეთება. იმედენად მიყვარს, რომ წარმოიდგინეთ ახლა თქვენ აკეთო რაიმე საქმე ყოველ დღე დასვენებების გარეშე და ორკვირიანი შვებულებების გარეშე. ანუ და გინდოდეს და ერთი სული არ ქონდეს რომ თავენ მოიშრო და გაიქცე. და ეს იყოს ადამიანებთან ურთიერთობა. ანუ ეს თუ შენი არ არის, ну, ეს ვერ გაგრძელდება. ეს არ შენი უნდა იყოს. და აქედან გამომდინარე, რომ ეს არის ჩემი, ეს არის გულწრფელი და მე მიყვარს. ანუ მე ვიცი რომ შენ უარყოფითი კონტექსტით არ დაგიწერია და ცუდად არ დაგიწერია. არის ფიქრე რომ იმას ვიძახი რომ შენ ცუდად დაწერა, რამე იგულისხმე. არა, უბრალოდ მე მომინდა ძალიან რომ განმემართა ეს ამეხსნა. იმიტომ რომ ალბათ მართლა არიან ის ადამიანები, ვინც ალბათ კი არა ზუსტად ვიცი არიან ადამიანები, რომლებიც კონტენტისთვის არ ვიცი რა აკეთებენ, აი ერთმა რომელიღაც ბლოგერმა, რომელიღაც ქვეყანაში, არ ვიცი, მოკლედ აბაზანა ავს რაღაცა პატარა ბურთულები, ჯელესავი ბურთულები, იმიტომ რომ შეგ ჩაწოლილი იყო. ხო და გადაიღო ვიდეო და ეს ვიდეო გადაიღო, მე ეს გაიჭერა კანალზე, მოკლედ მთელი ამბები მოყვა ამ ამბავს. ადამიანმა ეს გადაიღო, გაკეთა მხოლოდ ვიდეოსთვის და ცხადია მხოლოდ შემოსავლისთვის. ანუ მე ეს რა არის? მე მაგ კატეგორიას არ მივეკუთვნები. ამის თქმა მინდოდა და ანუ მანქანა თუ იქნება, ეს იქნება მხოლოდ ჩემი რაღაც შინაგანის მატერიალიზება, ანუ რაღაცის რაც ჩემს სულშია, ამის გარეთ გადმოტანა. თუ ეს არ იქნება, გარეთ გადმოტანაც არ იქნება. თუ ეს იქნება, გარეთ გადმოტანაც იქნება. არა მარტო მანქანა, ურთიერთობები, მეგობრები, ყველაფერი ჩემს ცხოვრებაში ხდება. ანუ არასოდეს არ ვიცხოვრებ იმის რომ გადავიღო, იმიტომ რომ მე ერთი ცხოვრება მაქვს და რა უნდა იყოს ამის სულაც აი ამერიკის ტოპ ბლოგერები რო არიან და მილიონები რო აქვთ, ხო? ანუ მე მილიონებიც არ მიიღებს ჩემს სიცოცხლეები. მე თუ ჩემი ცხოვრებით ვერ ვიცხოვრებ, მე მილიონებიც არ მინდა მაგისთვის. თორე მე ზუსტად ვარ ესეთი რამე შეც შეუძლია რომ ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიოს მაგალითად ბიზნესში, გაყიდვებში, იმიტომ რომ მქონდა პერიოდი, რომ ანუ მე როცა ადამიანთან ვურთიერთობ, მე აუცილებლად გავყიდი, იმიტომ რომ ძალიან შესანიშნავი უნარები მაქვს ამის, მაგრამ არ მიყვარს, იმიტომ რომ არ ვიცი, თავისუფლებას ვკარგავ. და ჩემს კი ჩემი თავისუფლება ყოველთვის ვიფასია. და წავედი ხათ მაგალითად, მე მგონი, ანუ გადმოვეცი ის რის თქმაც სურდა. ეს არის ხალხო ყველანაირი ფენის და დიფუზორი. ეს არის ხალხო აბსოლუტურად ყველანაირი ფენის, ყველანაირი დიფუზორის გარეშე, არა მაღალ სიჩქარეზე გამშვალი ჩემი თმა, არანაირი თმის მუსი, არანაირი თმდახეული თმის
ის რა ქვია რაღაცები რო იყიდება. არაფერი. ალბათ ეგენიო წავისა მე არ ვიცი როგორ ითქმა მაქვს. ნახეთ. ნახეთ როგორ ითქმა მაქვს. შეიძლება რაღაცა თმა ადამიანს მოკლე ქონდა ეს. მითხარით. არ შეიძლება. დანაშაულია. ეს просто მამაზია. ხალები მიქავებოდა მინდოდა რომ რამე შემემოკლებინა მომეჭრა და ჩემ თავს უთხარი რომ არა დაზანუშნოთ მაგ ხომე ლამაზად ვევიჭრი რადგან ძალიან სქეჯით მაგ თანაბრად არაპროპორციულად მაგ ხომე და კატასტროფაა ხომე აუ როგორ მომწონს არ ვიცი მართლა აი დაახლოებით თხელით მავისაც აქ 4 ქალს რო აქვს ნუ კაც არ ვიცი იმიტომ რომ შეიძლება 6 და მეტ კაც რო აქვს იმდენი თმა მაქვს თავზე და ანუ ქალებში აი საშუალო სითხელის 2 ქალის და თხელი 4 ქალის ოდენობის თმა მაქვს ნახეთ რაიმე რეკლამაში უნდა გადამიიყონ შამპუნის ისე მომწონს ვაი ნუ არ ვიცი პროშტა ხო აი ესე ვჭამდა გული ნუ დაგისკედებათ ასე გავიკეთე ყაბელიანი მაკარონი მერყველია ეს ერთად მოგროვებული Случайно. А мы даже сейчас подступить. $100.